მსახიობი რეჟისორზე, მაგრამ მსახიობი რამდენადაც ძლიერი პიროვნება არის. იმდენად ცდილობს თავისუფლების შენარჩუნებას. დიახ, თავისუფლების და როგორც კი გამოჩნდება რეჟისორ, რომელიც მას აკავებს, იმას 10-ჯერ, 10-ჯერ მეტად უნდა კიდე რომ დაამტკიცოს, რომ ეს ძლიერი მსახიობია. მე მომიხდა ხა დიდ რეჟისორებთან მუშაობა. ბატონ მიშა თუმანიშვილთან, არჩილ ჩხარტიშვილთან, დოდო ალექსიძესთან. და შემდეგ უკვე თემური ჩხეიძე და რობერტი მოვიდნენ თეატრში და თითქმის ჩვენ ერთად მივედით. მაგრამ მოვიდნენ მე ახალგაზრდა რეჟისორები, რომლებთანაც მე ვიმუშავე და მე მაქვს ასეთი ჩემ რწმენაში არის ხოლმე, როდესაც ვიწყებ მუშაობას, ყოველთვის მე მინდა რომ ჩემთვის შთაგონებით, რომ ეს რეჟისორი არის გენიოსი. და ეს მე მეხმარება. როდესაც იწყება, რომ არა, ეს ვერაფერს ვერ გააკეთებს და უფა, ჯერ არ გაუკეთებია, ჯერ არ დაუწყი ადამიანს მუშაობა. ამიტომ ჩვენ არ ვიცით ის რას გააკეთებს. ამიტომ მსახიობებმაც ხელი უნდა შეუწყონ რეჟისორებს და რამდენადაც რეჟისორი გძნობს, რომ ის არის აი ამ ატმოსფეროში თავის განაწილებულ, რომელ რეჟისორმაც ჩვენ გვენდო ეს როლები და ჩვენ თუ მუშტად შევიკრებით და ჩვენ თუ ნდობით და იმედით მივენდობით რეჟისორს, იმ რეჟისორს უფრო მეტი შთაგონება აქვს, უფრო მეტი ენერგია, რომელსაც ჩვენ მისგან ვიღებთ. ერთადერთი კაპრიზი, რაც მე მქონდა, ეს იყო პარტნიორი. აი თქვენ ბატონიეროსი ახსენეთ. ჩემთვის ბატონიეროსი ეს არის, აი ჩემ გულია და სულია ჩემი ეროსი. იმიტომ რომ ერთხელ ბატონმა ეროსი, აი როდესაც ჩვენ მუშაობდით, ბატონ მიშამ დადგა ხიდი, მოგეხსენება და მუშაობის დროს მე ბატონ ეროსის მივმართე, რომ მე მეთქი ხა ამ ხელ ამ სახიობთან რაღაცა მომეხმარე, მეთქი რაღაც გაშალე, ეკფრთებიო, მითხრა. ეკფრთები გაშალე და ერთი რამე იცოდა, მე შემფრთებს არასოდეს არ დაგამსხვრევ. სცენაზე არის ლაპარაკი, რა თქმა უნდა. იცი, დიდი პიროვნება იყო პირველ რიგში ბატონი ეროსი და მე ვფიქრობ, რომ პიროვნება აკეთებს სახესაც, შვილებსაც ზრდის. აი ეს მომენტი, რომ ის იყო პიროვნება, ბევრი რამ მასწავლა მან. თუნდაც ის რომ თეატრში ჩუმად უნდა იყო. ერთადერთი მე რაც არ მომწონდა, ეს არის უნიჭობა. ფაქტიურად სპექტაკლი 3-4 კაცს მიყავს. აი თვითონ რა ნაწარმოებიც არ უნდა იყოს, მაგრამ ყველაზე კარგია ის, როდესაც სუყველანი კარგები არიან. ის მოხდა, აი ეს მოხდა კავკასიაში, როგორც თქვენ აღნიშნეთ. ეცეთ, საერთოდ მე კომპრომისზე არსად არ წავსულარ და სხვა შორის ბავშვობიდან. ეს ხდება, როდესაც ადამიანის თვითშეგნება ბავშვობიდან, აი ესე ზრდი ადამიანს, რომ ის არის სულიერად მდიდარი და შინაგანი თავისუფლება მას გააჩნია. ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერება არის ეს, როდესაც შენ შინაგანად ხარ თავისუფალი. აი როდესაც შენ ამას გრძნობ, არ შეიძლება რეჟისორს კი არა, ვერავის ვერ დაემონები უფლის გარდა, ხომ? ამიტომ არ არის ეს პრობლემა. მე სულ ვამბობდი, აი ნუ რო არ ამიყვანა დაუშვათ, ნუ ეს ცოტა ისეთი თამამი, ხო, არ ამიყვანა როზე, იმიტომაც არ გამოვიდა ეს სპექტაკლი. არის ეს შიგნით არის, ყველა მსახიობს აქვს, აი მე რომ ყოფილიყავი, რა თქმა უნდა უკეთესი იქნებოდი. ნუ შიგნით აქვს ეს მსახიობს, რა თქმა უნდა ყველას. მაგრამ მე აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ დამოკიდებული ხარ, მაგრამ შიგნიდან ძალიან თავისუფალი უნდა იყო. პატარას ძალობს უფალი, იმალე შოვა მშობლები და თავშესაფარი. მე კი ვარ ისევ
Sevdiğin rahat akar.